შემწუხართ მოვლენების ისეთ განვითარებაზე, როგორიცაა ბოლო პერიოდში საქართველოს პარლამენტის მიერ უცხოელი აგენტების შესახებ კანონპროექტის მიღება. ამის შესახებ ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის კამალა ჰარისის მიერ საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილისთვის გამოგზავნილ წერილში აღნიშნული. როგორია გზავნილები გიყვებით საქმიან საღამოში. Საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე ნათია თურნავას მოუსმინეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა 2023 წლის წლიური ანგარიში წარადგინა. რა საკითხებზე ისაუბრა? გიყვებით რამდენიმე წუთში. Ქვეყნის მართლობის შესახებ მზარდი შეფოთებები ასევე წარმოადგენს რისკს. ნათქვამია საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გამოქვეყნებულ შეფასებაში. IMF-ის დირექტორთა საბჭომ საქართველოს შესახებ შეფასება დაამტკიცა. დოკუმენტის თანახმად, ეკონომიკა 2024 წელს 5.7%-ით 2025-ში კი 5.2%-ით გაიზრდება. თუმცა ეკონომიკური ზრდის მიმართულებით არსებული დადებითი ტენდენციების მიუხედავად, არსებობს რისკები, რომლებიც დაკავშირებულია როგორც მიგრანტების ეფექტის შენელებასთან, ასევე საქართველოში რეფორმების ტემპის კლებასთან. Საქართველოში მოქმედმა ტელე და რადიო მაუწყებლებმა 2024 წლის პირველ კვარტალში 14 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღეს. ამის შესახებ ინფორმაციას კომუნიკაციების კომისია ავრცელებს. მოგესალმებით, ეს საქმიანი საღამოა გადაცემა, რომელშიც ბიზნესსა და ეკონომიკაზე ვსაუბრობ. ჩვენი ამ გადაცემის ავტორები გიორგი თოლორდავა და გიორგი არონია ვართ. დავიწყოთ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის შემდეგ რუსულ კანონს სოფლიოს ნომერ პირველი ეკონომიკის მქონე სახელმწიფოს ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისი გამოეხმაურა. როგორც ვიცე-პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილისთვის გაგზავნილ წერილში აღნიშნავს, ამერიკა შეშფუთებულია საქართველოში არსებული პროცესებით და მიესალმება პრეზიდენტის ბოლოდროინდელ ქმედებებს. ჰარისი აღნიშნავს იმასაც, რომ შეერთებული შტატები საქართველოსთვის საგარეო დახმარების ყველაზე დიდი მიმწოდებელია. პრეზიდენტი ბაიდენი და მე დიდი შეშფოთებით ვადევნებთ თვალს საქართველოში განვითარებულ მოვლენებს. ჩვენ წუხვართ მოვლენების ისეთ განვითარებაზე, როგორიცაა ბოლო პერიოდში საქართველოს პარლამენტის მიერ უცხოელი აგენტების შესახებ კანონის მიღება, რომელმაც შეიძლება საფრთხე შეუქმნას საქართველოს დემოკრატიას და ძირი გამოუთხაროს საქართველოს ურთიერთობას შეერთებულ შტატებთან და ევროპასთან. ჩვენ მივესალმებით თქვენს ბოლოდროინდელ ქმედებებს, რომ ვეტო დაადეთ ამ ანტიდემოკრატიულ ინიციატივას და ერთგულად იცავთ სამოქალაქო საზოგადოებას, რომელიც საქართველოში საფრთხის ქვეშ არის. შეერთებული შტატები 3 წელზე მეტია მხარს უჭერს საქართველოს დემოკრატიასა და ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. 2008 წელს რუსეთის შემოჭრის შემდეგ შეერთებული შტატების მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მტკიცედ გრძელდება. ჩვენი პარტნიორობა ეფუძნება საერთო ღირებულებებს, საერთო ინტერესებსა და ურთიერთ პატივისცემას. ჩვენ მხარდამხარ ვიბრძოდით ავღანეთში და შეერთებული შტატები არის საქართველოსთვის საგარეო დახმარების ყველაზე დიდი მიმწოდებელი, რათა ხელი შეუწყოს კრიტიკული ინფრასტრუქტურის აშენებას, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებასა და თქვენი სამხედრო ძალების მოდერნიზებას. ქართველი ხალხი ნათლადაცხადებს, რომ მას სურს მომავალი ევროკავშირსა და ნატოში. მათ მიაჩნიათ, რომ უცხოური აგენტების კანონპროექტი ამ მომავალს საფრთხეს უქმნის და ამიტომ მკაცრად ეწინააღმდეგებიან მას. მათ აქვთ სრული უფლება მიისწრაფოდნენ ამ მომავლისკენ და ძალა არ უნდა იყოს გამოყენებული მათი მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების ხელშესაშლელად. ჩვენ ვაფასებთ თქვენს ლიდერობასა და ძალისხმევას. დაიცვათ სამოქალაქო საზოგადოება საქართველოში. თქვენს ძალისხმევას კვლავ ექნება არსებითი მნიშვნელობა, რადგან ქართველ ხალხს თქვენი იმედი აქვს, რომ დაიცავთ დემოკრატიას და საქართველოს ევროატლანტიკურ მომავალს. შეერთებული შტატები თქვენი და ყველა ქართველის გვერდით დგას უკეთესი მომავლისკენ სწრაფვაში. დღეს ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონთან დაკავშირებით ხელისუფლებას ვისელ ჯგუფის დამფუძნებელმა სოსო ფხაკაძემ მიმართა. როგორც ბიზნესმენი განცხადებაში წერს, ვინაიდან საქართველოში შექმნილი სიტუაციის განსამუხტად დღემდე ვერ გამოინახა კონკრეტული კომპრომისული გზა, ის ხელისუფლებას ორ გამოსავალს თავაზობს: პრეზიდენტის ვეტოს განხილვის გადადება ან კანონის ამოქმედების თარიღად 2025 წელი, ანუ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პერიოდი განისაზღვროს. აქვე იმასაც გეტყვით, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა დღეს იმშელა და პრეზიდენტის კომენტარებს მხარი არ დაუჭირა. ჩემი აზრით, მიზანშეწონილი იქნებოდა ქვემოთ მოცემული ორი ოფციიდან ერთ-ერთის არჩევა. პირველი, ხვალ ხელისუფლებამ გადადოს ვეტოს განხილვა. ავიღოთ გარკვეული პერიოდი და ეს დრო გამოვიყენოთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან შემდგომი კონსულტაციებისთვის, რომ არ დაზიანდეს ქვეყნის კონსტიტუციით გარანტირებული საგარეო პოლიტიკური კურსი. ან მეორე ოფცია, არსებული საბართლებრივი ინსტრუმენტებისა და კანონში ცვლილებების განხორციელების გზით, კანონის ამოქმედების ვადად განისაზღვროს 2025 წლის დასაწყისი
თქვათ 1 იანვარი. ამ შემთხვევაში საპარლამენტო არჩევნების შედეგები იქნებოდა განსაზღვრული. თუ რამდენად მისაღებია ეს კანონი ჩვენი მოსახლეობისთვის. აქვე ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ზემოთ მოყვანილი ორივე ოფცია ფუძნება არსებული ვითარების ანალიზის იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომელსაც ვფლობ, როგორც ერთ-ერთი ბიზნესმენი. იმედი მაქვს, ჩემი გულწრფელი მოსაზრებები გათვალისწინებული იქნება უფლება მოსილი პირების მიერ, რაც ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნის განვითარების ნორმალურ რეჟიმში დაბრუნებას. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს მოუსმინეს. ნათია თორნავამ დეპუტატებს ეროვნული ბანკის 2023 წლის ანგარიში წარუდგინა და სხვა მნიშვნელოვანი საკითხებიც მიმოიხილა, მათ შორის ეროვნული ვალუტის გაცვეთა კურსის ბოლოდროინდელი დინამიკა, რომელიც მკვეთრად უარყოფითი მიმართულებით, ანუ გაუფასურებისკენ არის გადახრილი. ნათია თორნავას განმარტებით, საქართველოს ეკონომიკის ძირითადი მაკროეკონომიკური პარამეტრები, მათ შორის ეკონომიკური ზრდა და სხვა ფაქტორები, დადებით ტრენდს ინარჩუნებენ, ხოლო ლარის კურსის ბოლოდროინდელი მერყეობა ნეგატიური მოლოდინების გაღვივებას და ხელოვნურ აჟიოტაჟს უკავშირდება, რასაც მისი შეფასებით მხოლოდ მოკლევადიანი ეფექტი ექნება. არაფერი არ მიანიშნებს იმაზე, რომ რომელიმე ფუნდამენტური მაკროეკონომიკური ფაქტორი დაუშვათ რამე ნეგატიურ დინამიკას განიცდის. აქედან გამომდინარე, ის მოკლევადიანი მერყეობა, რისი მომსწრენით ჩვენ ვართ სავალუტო ბაზარზე, არის გამოწვეული ძირითადად ხელოვნური აჟიოტაჟით, არის გამოწვეული ნეგატიური მოლოდინების გაღვივებით და ეს მე ვთქვი ადრეც და კიდევ ერთხელ გამეორდები, მეტწილად ხელოვნურად ხდება. ქმნის არასტაბილურობის განცდას, ქმნის აჟიოტაჟს ბაზარზე, რაზეც რეაგირებენ ჩვენი ბაზრის აქტორები, ბაზრის მონაწილეები, მაგრამ ვინაიდან ამას უკან არ უდგას არც ერთი ფუნდამენტური ფაქტორის გაუარესება, არც ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით, არც ჩვენი შემოდინებების, სავალუტო შემოდინებების თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, მე მოგახსენებთ, რომ ეს არის მოკლევადიანი ეფექტი. ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი, როგორც იცით, ტურბულენტურ ზონაში 14 მაისს შევიდა, როცა პარლამენტმა ეგრეთ წოდებული რუსული კანონი მესამე მოსმენით დაამტკიცა. გაუფასურება იმდენად მასშტაბური აღმოჩნდა, რომ ორ დღეში ეროვნულმა ბანკმა 2024 წელს პირველი სავალუტო ინტერვენცია განახორციელა და აუქციონზე 60 მილიონი დოლარი გაყიდა. მოგვიანებით ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი გამოეხმაურა და სავიზო სანქციები დაანონსა, რასაც სავალუტო ბაზარზე ლარის კურსის მორიგი მერყეობა მოყვა. მდგომარეობით ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში 1 დოლარი 2 ლარი და 78 თეთრი ღირს, ხოლო ბანკებში დოლარის ფასი 2 ლარამდე და 83 თეთრამდეც კი ადის. გაყიდა თუ არა მაისის განმავლობაში ეროვნულმა ბანკმა დოლარი ბიმაშის პლატფორმის საშუალებით, ანუ განახორციელა თუ არა ინტერვენცია არასაჯაროდ, ამ დროისთვის უცნობია, რადგან ეს ინფორმაცია ივნისის ბოლოს გასაჯაროვდება. თუმცა ის, რაც ამ დროისთვის დადასტურებულად ვიცით, ისაა, რომ ბიმაშის აპრილის სტატისტიკა, რომლის თანახმად მიმდინარე წლის პირველ 4 თვეში ეროვნულმა ბანკმა ბლუმბერგის პლატფორმით 287 მილიონი დოლარი შეიზღიდა. დღეს ნათია თურნავამ პარლამენტში ამ თემაზე ისაუბრა. იმეჯი, როდესაც ქვეყნდება მოგვიანებით, ამას აქვს სრულიად სხვა დატვირთვა. ჯერ ესეთი მოცულობაშიც არის შეზღუდული, იქაც არის თავისი წესები, ისე არ არის, როცა მოგვინდება, რომ გავაკეთოთ შეზღიდვა ან გაყიდვა, ისიც ირთვება კონკრეტული შემთხვევები, კონკრეტული ტრიგერის დროს. მოცულობა მისი გაცილებით უფრო მცირე არის, მისი ამოცანა სწორედაც რო არ არის მესიჯის გაგზავნა იმ მომენტში ბაზრისთვის, რათა ავაცილოთ, ასე ვთქვათ, ბაზარს სპეკულაციური მიზნებით ამის გამოყენება. ჩვენ ძირითადად მაგალითად ბიმერს ვიყენებთ იმისთვის, როგორც უკვე ვთქვი, რომ შევიძინოთ ვალუტა, ისე რომ კურსზე არ მოვახდინოთ ზემოქმედება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა დღეს ქვეყნის მთავარი ფინანსური მარეგულირებლის მართველობის რეფორმაზე ისაუბრა, როგორც ნადია თორნავამ სების ყოფილი პრეზიდენტის რომან გოცერიძის კითხვის საპასუხოდ განაცხადა, რეფორმაზე მუშაობა დაწყებულია, ხოლო იდეები კონცეპტუალურ დონეზე საერთაშორისო სავალუტო ფონდთან არის გავლილი. ორი წელი ამის საუბარი და ამავდროულად ეროვნული ბანკი ყოველთვის ეთანხმებოდა და არავის ეჩქვეს არ დაუცვამს ის საკითხი, რომ ეროვნული ბანკის მართველობის სისტემა არის შესაძლებელი და ეროვნული ბანკის არააღმასრულებელ წევრებს საბჭოში უნდა ქონდეთ მეტი უფლებები და არ უნდა იყვნენ სტატისტები. უნდა მოგემზადებინათ კანონპროექტი. ეროვნული ბანკის საბჭოს ზოგადად ეროვნული ბანკის მართველობაში საბჭოს როლის გაზიარების კუთხით. არსად არ არის ეს კანონპროექტი.
სანამ თქვენ მოხვიდეთ მანამდეც კითხულობ, დღესაც კითხულობ. არა და საავადმყოფო ფონდის ყველა მისია ამას გეუბნებათ. მე წარვადგინე კანონ პროექტი. თქვენი გასაკეთებელი რომელიც პროგრამით, საავადმყოფო ფონდის პროგრამით ქონდა დაღებული ვალდებულება გავაკეთე მე. და მე როდესაც ამას განვიხილავთ ალბათ სულმანე მერე ალბათ თქვენ დასკვნას იტყვით. ეს მართლობითი რეფორმა წლებია წამოწყებული. მე არ მახსენდება თქვენი ესეთი ცხოველი ინტერესი იყო თუ არა ადრეც ამ მართლობითი რეფორმის მიმართ, მაგრამ ნუ მართალია ჩვენ დიდი ხანი ამაზე მუშაობთ და დღესაც მუშაობდა პირველადი გარკვეული ასე ვთქვათ კონცეპტუალურ დონეზე დავლილი დოკუმენტები საავადმყოფო ფონდთან გვაქვს და როცა ჩაითვლება ეს ასე ვთქვათ რელევანტურად ამის განხილვისთვისაც მზად ვიქნებით. საქართველოში ბოლო დროს განვითარებულ პროცესებს საერთაშორისო საავადმყოფო ფონდის ეხმიანება. როგორც IMF-ის მიერ დღეს გამოქვეყნებულ შეფასებაში ვკითხულობთ, მიმდინარე წელს საქართველოს ეკონომიკა 5.7%-ით 2025 წელს კი 5.2%-ით გაიზრდება. მაგრამ ეკონომიკური ზრდის მიმართულებით არსებული დადებითი ტენდენციების მიუხედავად არსებობს რისკებიც, რომელთა შორის საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტი ასახელებს როგორც მიგრანტების ეფექტის შენელებას, ასევე საქართველოში რეფორმების ტემპის კლებას, მთავრობის ტრაექტორიის შესახებ სარდი შეშფოთება, ეროვნული ბანკის კანონმდებლობა და სების მართვობის დამოუკიდებლობის უზრუნყოფაც მოხდა ანგარიში. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე. დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ფედერალური დასვენების დღეა, იგივე წოდებული სახელით Memorial Day, ანუ ხსოვნის დღე, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ძირითადი ფედერალური სტრუქტურები ისვენებენ, მათ შორის რა თქმა უნდა Wall Street-ის საფონდო ბირჟას, შესაბამისად ნიუ-იორკისა და ნასდაკის ბირჟებზე არც ერთი ინდექსის ღირებულებას ოფიციალურად არ შეიცვლება. სწორედ ამიტომაც დღეს ის გადაგვჩენია გასული სავაჭრო სესიის, ანუ პარასკევის შედეგების შევაჯამოთ. და როგორც თავად ხედავ, პარასკევს ჰქონდა ძირითადად აღმასვლა ამერიკის 500 უმსხვილეს კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია 0.70%-ით გაიზარდა. Dow Jones-ის შემთხვევაში მატება მინიმალური იყო, ხოლო ნასდაკს შედარებით უკეთესი შედეგი ჰქონდა და მატება იყო 1.10%. ამერიკიდან ევროპასა და აზიას უნდა გადავალოთ თვალი. ევროპის 600 უმსხვილეს კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია 0.31%-ით არის გაზრდილი. შანხაის კომპოზიტური ინდექსის შემთხვევაში მატების მაჩვენებელი 1.13%-ია, ხოლო ნიკეის ინდექსმა 0.75%-ით. იმატა, აქვე ენერგეტიკულ ბირჟაზე უნდა გადავინაცვლოთ, სადაც შედავთ მატებას, საშუალოდ 1.5%-ით არის გაძვირებული ნავთობი. ბრენდის ღირებულება $83 შეადგენს, WTI-ს 78.59 $ ფარგლებში მერყევს თითქმის მთელი დღის განმავლობაში. საბერძნეთ ამისა დაკლებული არის რუსული ნავთობის ღირებულება, $77 და 61 ცენტი არის ბარელი ურალის ღირებულება, რაც შემცირება არის 0.82%-ით, მაგრამ ერთიან პერიოდს დავაკვირდებით, დავინახავთ, რომ რუსული ნავთობის გაიაფების მაჩვენებელი აღწევს ლამის 15%-ს, ხოლო ევროპული ნავთობი 5%-ითა გაიაფებული, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ნელ-ნელა გარკვეულწილად საერთაშორისო ენერგეტიკულ ბირჟაზე ნავთობის ფასი ეცემა, რაც თავის მხრივ განპირობებულია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან მიწოდების ზრდით. განსხვავებით ნავთობისგან, იმატებს საკმაოდ მკვეთრად ბუნებრივი აირის ღირებულება, როგორც თავად ხედავთ, მეგავატი საათი ენერგიის ფასი ევროკავშირის მასშტაბით შეადგენს საშუალოდ 35 ევროს, რაც ერთ კვირაში 10, ერთ თვეში 23, ხოლო ერთ წლიან პერიოდში ლამის 42%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ენერგეტიკულ ბირჟაზე ბუნებრივი აირის ფასი ყველანაირ ჭრილში საკმაოდ მკვეთრად არის გაზრდილი. აქვე ოქროზეც უნდა გადავინაცვლოთ, რომელიც გაძვირდა დამატებით 1% დღის განმავლობაში და უნცია მეტალის ფასმა $2,354 შეადგინა, ხოლო ვერცხლი საერთოდაც ლამის 5%-ით გაძვირდა. საერთო ჯამში ერთწლიან პერიოდს დააკვირდებით, დავინახავთ, რომ ოქროს ფასი 21, ხოლო ვერცხლის ლამის 27%-ით არის გაზრდილი. ამ შემთხვევაში ძირითადი ფაქტორი გეოპოლიტიკური რისკების ზრდაა, ხოლო ასე დროს მოგეხსენებათ ინვესტორები ყველაზე უსაფრთხო და გამოცდილ ღირებულების შემნახველ აქტივებს ირჩევენ, მათ შორის კი მოგეხსენებათ ოქრო და ვერცხლი. ყველაზე გამორჩეულები არიან თავისი არსით, რადგანაც ოქრო ამ ფუნქციას უკვე ლამის 7000 წელიწადია ასრულებს და მეეჭვება მომდევნო 7-ან 70 წელიწადში რაიმე არსებითად შეიცვალოს ამ მიმართულებით. აქვე კრიპტოინდუსტრიაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელსაც
საკმაოდ კარგი შედეგები აქვს, 2.5% გვაქვს ზრდა. ინდუსტრიის საერთაშორისო არის 2 ტრილიონ 630 მილიარდი დოლარი, ხოლო ბიტკოინი, როგორც თავად ხედავთ, ამ წუთებში აჭარბებს 70.000 დოლარიან ნიშნულს, კარგად გვაქვს 70.274 დოლარი, მატება 2%-ია. ეთერიუმის შემთხვევაში ღირებულება არის 3952 დოლარი, დღის განმავლობაში მან 4000 დოლარიან ნიშნულსაც კი მიაღწია. ხოლო ერთ კვირაში მატება არის დრამატული ლამის 26%. ყველაფერი კი იმ ფაქტით არის განპირობებული, რომ ძალიან მალე ამერიკაში დამტკიცდება ბიტკოინის ETF-თან ერთად ეთერიუმის ETF-იც და ინვესტორებს აქვს, რა თქმა უნდა, მოლოდინი იმისა, რომ დაახლოებით იგივე შედეგი ექნება ამ ETF-ის დამტკიცებას ეთერიუმთან მიმართებით, როგორი შედეგიც მას ჰქონდა ბიტკოინთან მიმართებით. მოგახსენება თავის დროზე ETF-ის დამტკიცება, ბიტკოინის ფასის ლამის გაორმაგება გამოიწვია. ამ ყველაფრის ფონზე ეთერიუმის კაპიტალიზაცია ამჟამად არის 494 მილიარდი, ბიტკოინის კი ტრილიონ 384 მილიარდი დოლარი. ბოლოს ჩვენს ეროვნულ ვალუტასაც უნდა შევხედოთ, რომელიც გაუფასურდა დღევანდელ სავაჭრო სესიაზე. დოლართან მიმართებით კურსმა შეადგინა 2.76, ევროს გასვლის კურსი 3-ია, ხოლო სტერლინგის გასვლის კურსი 3.52. შეადგენს, რაც შეეხება ქართულ კომპანიებს, საქართველოს ბანკის ჯგუფის აქციების ღირებულება 1.26%-ით გაიზარდა. მართალია, მატება გვაქვს, მაგრამ თუ კი გრძელვადიან პერსპექტივას დააკვირდებით, ნახავთ, რომ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის გამოჩენამ შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ არასახარბიელო შედეგები გამოიწვია ლონდონის საფონდო ბირჟაზე და ეს გრძელვადიან ჩარტზეც ძალიან კაფიოდ ჩანს და ნიშნავს ანალოგიური შედეგი აქვს TBC-საც. ამ მიმართულებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართულ კომპანიებს საჯარო დალისტულ უმსხვილეს ქართულ კომპანიებს ნამდვილად იდენტური შედეგები აქვთ. მოკლედ, აი ესეთი ვითარება გვაქვს ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე. ჩვენ კი საქმიან საღამოს სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგრძელებთ. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც საქმიან საღამოს ყურადღების ცენტრში აუცილებლად უნდა აღმოჩენილიყო, არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ აღნიშნა გუშინ 26 მაისს. თან აღნიშნა ისე, როგორც შეიძლება თქვას, არასდროს აღნიშნულა, რადგან ლამის 100.000 ადამიანი გამოვიდა მსვლელობაზე, რომელიც ნაწილობრივ ეთმობოდა დამოუკიდებლობის დღეს, ნაწილობრივ კი რუსული ეგრეთ წოდებული რუსული კანონის საწინააღმდეგო მსვლელობა იყო. სხვა თხოვნით 80.000 ადამიანი იყო გამოსული ჭავჭავაძის გამზირზე მსვლელობაში. მოკლედ, დღეს მოგიყვებით და შევეცდებით შედარებით მოკლედ დროში შევაჯამოთ ის რამდენიმე დეკადა, რომელიც საქართველომ განვლო მას შემდეგ, რაც მიიღო დამოუკიდებლობა. ოღონდ შევაჯამებთ ამას ეკონომიკურ წრილში, მოგიყვებით თუ რა სირთულეები, რა გზა გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ მას შემდეგ და როგორ იზრდებოდა ან მცირდებოდა დროთა განმავლობაში საქართველოს ეკონომიკა. ეს განმავლობაში, რა თქმა უნდა, სიახლეები იყო მსოფლიოს მასშტაბითაც, ამიტომაც, რა თქმა უნდა, საქმე საღამოში მსოფლიოში მომხდარ ყველაზე მნიშვნელოვან სიახლეებსაც შევაჯამოთ. მაგრამ სანამ მოგიყვებით თუ რა ხდება მსოფლიოში და სანამ გეტყვით, როგორ ვითარდებოდა საქართველოს ეკონომიკა, პირველ რიგში უნდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ისმის ქართული ბიზნესიდან, რადგან ქართული, ისევე როგორც ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკის აღდენი სწორედ ბიზნესია. საქართველოს საბანკო სისტემაში არსებული დეპოზიტების მოცულობა იზრდება. 2024 წლის აპრილის ბოლოსთვის ქართულ ბანკებში განთავსებული არასაბანკო დეპოზიტების მოცულობამ 52 მილიარდ 350 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 533 მილიონ 750 000 ლარით, ანუ 1%-ით მეტია ვიდრე მარტში. გასული თვის განმავლობაში მკვეთრად, კერძოდ 5.27%-ით იმატა ვადიანი დეპოზიტების მოცულობამ, როცა მოთხოვნამდე დეპოზიტებიდან მოქალაქეებმა და კომპანიებმა 616 მილიონი ლარი გამოიტანეს, ანუ ამაჩვენებლობა 2%-ით იყო. ამ ყველაფრის ფონზე კი 1.41%-ით იმატა ლარიზაციის კოეფიციენტმა, რომელიც ამ დროისთვის 51.75%-ის ტოლია. დეპოზიტებთან ერთად გასულ თვეში გაიზარდა ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობაც. 2024 წლის აპრილში ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა 730 მილიონ 660 000 ლარით, ანუ 1.76%-ით გაიზარდა და 54 მილიონ 500 მილიონი ლარი შეადგინა. აღნიშნული ზრდა ძირითადად ლარის სესხებზე მოდის, რადგან თუ უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების მოცულობამ 295 მილიონი ლარით იმატა, ლარის სესხების პორტფელი ერთდროულად 416 მილიონი ლარით გაიზარდა. შედეგად, მცირე დიდი იმატა სესხების ლარიზაციის კოეფიციენტმა, რომელიც ამჟამად დაახლოებით 55%-ს შეადგენს.
საქართველოში მოქმედმა ტელემა უწყებლებმა 2024 წლის პირველ კვარტალში 14 მილიონი ლარის სარეკლამო შემოსავალი მიიღეს, რაც 16000 ლარით ნაკლებია ვიდრე შარშები. კომერციული სარეკლამო შემოსავლის უდიდესი ნაწილი, კერძოდ 65%, ტრადიციულად პირდაპირ რეკლამაზე მოდის, ხოლო თითქმის 19% არის პროდუქტის განთავსების ღირებულება. საანგარიშო პერიოდში ყველაზე დიდი შემოსავალი ტრადიციულად ტელეკომპანია იმედმა მიიღო, რომლის შემოსავალმა 700000 ლარით იმატა და 5.300.000 ლარი შეადგინა. 300000 ლარი შემცირდა რუსთავი ორის კომერციული შემოსავალი, რომელმაც 1.800.000 ლარი შეადგინა. ამავე პერიოდში არ შეცვლილა პოსტივი შემოსავალი, რომელიც კლავაც 1.5 მილიონ ლარს შეადგენს, მაგრამ საპირწონეთ ამისა 100000 ლარით 1.400.000 ლარამდე გაიზარდა მთავარი არხის შემოსავალი. თანაბარი, კერძოდ 800000 ლარი შემოსავალი მიიღეს პირველ კვარტალში ტევე პირველმა და BMG, მაგრამ თუ ტევე პირველი შემოსავალმა 300000 ლარით იკლო, BMG შემოსავალმა 200000 ლარით იმატა. 2024 წლის პირველი სამი თვის განმავლობაში საქართველოს მოსახლეობა მობილურ კავშირ გამოლომაში 199 მილიონი ლარი გადაიხადა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 18.700.000 ლარით, ანუ 8.3%-ით მეტია. კომპანიების შემოსავლების ზრდა ქვეყანაში აბონენტების გაზრდილ რაოდენობას და მომსახურების საშუალო ფასის მატებას უკავშირდება. მარტის მდგომარეობით ქვეყანაში 5.492.000 აქტიური აბონენტია, რაც 2023 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 112.000 აბონენტით მეტია. კომპანიებს შორის ისევ და ისევ მაქთი ლიდერობს, რომელსაც 2.273.000-ზე მეტი მოხმარებელი ჰყავს, რომლებითაც კომპანია 75.298.000 ლარი შემოსავალი შეუვიდა, რაც 6%-ით მეტია ვიდრე შარშან. მეორე ადგილს სილქნეტი იკავებს, რომელსაც 1.882.000 მოხმარებელი ჰყავს, ხოლო კომპანია 79.840.000 ლარის შემოსავალი დააგენერირა, რაც 13%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ამავე პერიოდში სელფიმ 33.308.000 ლარის შემოსავალი მიიღო, რაც 16%-იან ზრდას წარმოადგენს. 2024 წლის პირველ სამ თვეში სელფის 1.311.000 აბონენტი ჰყავდა. 2024 წლის პირველ კვარტალს BMG-სთან სასტუმროების მმართველი კომპანია Rooms Hotels-ის აღმასრულებელი დირექტორის აჯამებს. ვალერი ჩეხერია შეფასებით წლის პირველი სამი თვე ჯგუფმა კარგი შედეგები დაასრულა და თან იმაზე მეტი მოგება დააგენერირა, ვიდრე პროგნოზირებული იყო. სასტუმროების მმართველი კომპანიის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ 2024 წელი პანდემიის შემდეგ პირველი წელია, როცა სექტორ შეუძლია ზრდა რეალურად იგრძნოს, მაგრამ ბოლო ერთი თვის განმავლობაში ქვეყანაში განვითარებული მოვლენები სასტუმროებზე მისი შეფასებით ნეგატიურად აისახება. დღესდღეობით თან პირველი კვარტალი დავხურეთ 10%-იანი გადაჭარბებით, ვიდრე დაგეგმილიც ჰქონდა. ასე რომ საკმაოდ კარგი ზრდა იყო ნამდვილად პირველ კვარტალში, შემიძლია ვთქვა, დაახლოებით პერიოდი უნდა იყოს ყველაზე მაღალ შემოსავლიანი პერიოდი და იმედს ვიტოვებ, რომ და ძალიან აქტიურად მინდა, რომ ამაზე ყველამ ვიმუშაოთ, რა როგორც შემა ბიზნესმა, იმიტომ ბიზნესი ძალიან ინდივიდუალურად კარგი ურთიერთობები გვაქვს სხვა ჩვენ პარტნიორებთან და სხვადასხვა ქვეყნებში და ჩვენი სამუშაოა და ჩვენი დასარწმუნებელიც არის ბიზნესის, რომ იცი რა არის, ეს არის ხარდაჭერა, ეს იქნება პირველ რიგში ჩვენი ხარდაჭერა, ბიზნესის ხარდაჭერა, ხალხის ხარდაჭერა, იმიტომ სასტუმროს ბიზნესთან ბევრი რაღაცაა მიმული, ხო, იქ სოფლის მეურნეობის სფეროა მიმული, მეღვინეობა არის მიმული ძალიან აქტიურად, ხო, ყველა და ასე რომ ხო, რა ჩვენი ვალდებულება და მოვალეობა, რომ ძალიან ესე იგი აქტიურად დავიწყოთ ამაზე მუშაობას. კალდენ თაგარდმა კვლევა გამოაქვეყნა, რომელიც საქართველოში IT სექტორის განვითარებას ეხება. როგორც დოკუმენტში ვკითხულობთ, ბოლო 2 წელიწადში IT სექტორში დასაქმებულთა საშუალო ხელფასი გაორმაგდა და 6940 ლარი შეადგინა. ამავე პერიოდში სექტორში 30200 ადამიანი იყო დასაქმებული, როცა 2 წლით ადრე IT სექტორში სულ რაღაც 5000 ადამიანი მუშაობდა. როგორც საინვესტიციო ბანკის კვლევაში ვკითხულობთ, სექტორის ზრდის გამაპირობებელი მიზეზები იყო როგორც სახელმწიფოს მიერ დაწესებული გადასახადო შეღავათები, ასევე რუსეთ-უკრაინის ომით გამოწვეული მიგრაციული ეფექტი. დღეს, როგორც ისით, პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონზე დადებული ვეტო არ გაითვალისწინა. დღეს ამ საკითხს წერტილში თელარა გელანტია გერმანიის ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის წევრთან და ეკონომიკის პროფესორთან არჩილ იაკობაშვილთან მიმოიხილავს. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა რუსულ კანონზე პრეზიდენტის ვეტოს ხარი არ დაუჭირა. ვიდრე ვეტო საბოლოოდ დაიძლევა, კიდევ ერთხელ დავსვამთ კითხვას. რატომ არის ქართული ოცნების უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი რუსული ყაიდის და ანტიდასავლური, როგორც სამართლებრივად, ისე ფინანსურ
ეკონომიკურად და პოლიტიკურად და როგორ შეგვეხება ის ყველას. დღეს საღამოს 10:30-ზე გერმანიის ქრისტიან დემოკრატიული კავშირის წევრი ეკონომიკის პროფესორი არჩილ იაკობაშვილი წერტილში თელარა გელანტიასთან ერთად. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ზეიმობს. სწორედ ამიტომ საქმიან საღამოში დღეს დამოუკიდებელი საქართველოს ეკონომიკურ ისტორიას მიმოვიხილავთ. თუ რა გზან გამლო ქვეყანამ 1991 წლიდან დღემდე. თანამედროვე საქართველოს ეკონომიკა რამდენიმე ისტორიულ ეპოქას მოიცავს, რომელიც ძირითადად სამთავრობო ცვლილებებთანაა დაკავშირებული. სანამ უშუალოდ ეკონომიკაზე გადავიდოდეთ, ისტორიული კონტექსტი უნდა მიმოვიხილოთ. არსებობის ბოლო წლებში საბჭოთა კავშირი უმძიმეს ეკონომიკურ, სოციალურ და პოლიტიკურ კრიზისში იყო. გეგმიური ეკონომიკის კრახი თვალსაჩინო იყო ფაქტობრივად ყველა სექტორში. ინფლაციის მაჩვენებელი 1000%-ს აჭარბებდა, მიწოდების ჯაჭვები კი ფაქტობრივად პარალიზებული იყო. ამ ყველაფერს ამშვენებდა სისტემური კორუფცია და ქრონიკული ნეპოტიზმი, რომელსაც ეკონომიკის უკლებრივ ყველა სექტორი ჰქონდა მოცული. ამ პერიოდში განსაკუთრებით ხშირი იყო გაფიცვები, სასურსათო დეფიციტი და აგრეთვე ტალონები. 1991 წლის დეკემბერში კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური და წარუმატებელი ეკონომიკური ექსპერიმენტი საბოლოოდ დასრულდა. კრემლის თავზე საბჭოთა კავშირის დროშა საბოლოოდ დაეშვა, მის ადგილას კი რუსეთის ფედერაციის დროშა აღიმართა. ამ ცერემონიით კი საბჭოთა კავშირმა ოფიციალურად შეწყვიტა არსებობა. საბჭოთა კავშირის დაშლამდე საქართველოს საშუალოდ განვითარებული სახელმწიფო იყო, რომელიც თლიანი და პროდუქტის მოცულობით სსრ-ში მერვე ადგილს იკავებდა. მისი ეკონომიკის მოცულობა 8 მილიარდ დოლარს შეადგენდა, ამით ის ლატვიას და ესტონეთსაც კი უსწრებდა. დღეს მდგომარეობით ლატვიას საქართველოზე თითქმის ორჯერ უფრო დიდი ეკონომიკა აქვს. საბჭოთა კავშირის კოლაფსის შემდეგ, კერძოდ 1991 წლის 31 მარტს, საქართველოში საყოველთაო რეფერენდუმი ჩატარდა, რომელშიც მოსახლეობას ერთი საპასუხისგებლო შეკითხვა ჰქონდა და მასზე უნდა გაეცა პასუხი. თანახმა ხართ თუ არა აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა? რა არჩევანი გააკეთა ამ დღეს საქართველოს მოსახლეობამ, ეს ისედაც ყველამ ძალიან კარგად ვიცით. საქართველოს მიერ დამოუკიდებლობის გამოცხადებას არაერთი გამოწვევა ახლდა თან. მათი უმეტესობა კი საბჭოთა მემკვიდრეობიდან იყო გამოწვეული. გეგმიური ეკონომიკის პირობებში ქვეყანას ფაქტობრივად სრულად ჰქონდა დაკარგული დამოუკიდებლად ფუნქციონირების უნარი. ერთადერთი ინდუსტრია, რომელსაც პროდუქციის შექმნის უნარი ისევ შესწევდა, სოფლის მეურნეობა იყო. სამოქალაქო ომის არეულობისა და პარალიზებული ეკონომიკის ფონზე 1991 წელს საქართველოს თლიანი და პროდუქტის მოცულობა 21%-ით შემცირდა. ამით კი დამოუკიდებელი საქართველოს ეკონომიკურ ისტორიაში ყველაზე მძიმე პერიოდი დაიწყო. ამ დროისათვის ჩრდილოვანი, ანუ არადეკლარირებული ეკონომიკის წილით საქართველოს მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებდა. ინფლაციის დონე კი სწრაფი ტემპით იზრდებოდა. 1992 წლისათვის საქართველოს არ შემდგარი სახელმწიფოს, იგივე failed state-ის სტატუსი აქვს. მთავრობამ ოფიციალურად დაკარგა კონტროლი აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონებზე. 400,000-მდე პირიქი საკუთარ ქვეყანაში დევნილად იქცა. სწორედ ამ წელს თბილისში ჩამოდის საბჭოთა კავშირის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ედუარდ შევარდნაძე, რომელიც დემოკრატიის დასაცავად ხელში ავტომატის აღებისათვის ინტელიგენციას მადლობას უხდის. 1992 წელს საქართველოს ერთდროულად დაამყარა რამდენიმე არასაამაყო ანტირეკორდი. ქვეყნის თლიანი და პროდუქტის მოცულობა მაგალითად 44%-ით შემცირდა. ინფლაციამ კი 4-ნიშნან ნიშნულს გადააჭარბა. დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 3 წლის შემდეგ საქართველოს მსოფლიოს ერთ-ერთი უღარიბესი სახელმწიფო იყო, სადაც მშპ ერთულ მოსახლეზე სულ რაღაც $550 შეადგენდა. ამ მაჩვენებლით საქართველოს კონგოს და მოზამბიკის მსგავსი შედეგები ჰქონდა. 1993 წელს ქვეყნის მდგომარეობა კიდევ უფრო მეტად გაუარესდა. რუსეთის ინიციატივით შექმნილ დსთ-ში გაწევრიანებაზე უარის თქმის გამო მოსკოვმა თბილისის კუთვნილი მანეთების მისცემა შეუწყვიტა, ამან კი ეროვნული ბანკის რეზერვების ამოწურვა გამოიწვია. ქვეყანაში ფული ფაქტობრივად გაქრა. საქართველოში ახალი ფულადი ერთეულის და მონეტარული სისტემის შექმნა გახდა საჭირო. ლარის სრულად შემოღებამდე მთავრობა გარდამავალი დროებითი ვალუტის შექმნაზე შეთანხმდა. ეს ვალუტა კი ყველასათვის კარგად ცნობილი კუპონი იყო, რომელიც კარგი რეპუტაციით ნამდვილად არ გამოირჩეოდა. კორუფციაში ჩაფლულმა ეროვნულმა ბანკმა კუპონის უკონტროლოდ ბეჭდვა დაიწყო. ეკონომიკაში კი ფულის მასა კატასტროფული ტემპით გაიზარდა. გარდა ამისა, ხელისუფლებასთან დაახლოებულ პირებს პირდაპირ ეროვნული ბანკიდან გამოჰქონდათ ულიმიტო მოცულობის
კრედიტები. Კიდევ ერთი საინტერესო პრაქტიკა სავალუტო სპეკულაციას უკავშირდებოდა. ეროვნული ბანკიდან გამოტანილ კუპონს ტრეიდერები იმ დღესვე წვრიდნენ ამერიკულ დოლარზე. შემდეგ უკვე გაუფასურებულ ვალუტას ისე უკან უბრუნებდნენ ეროვნულ ბანკს. Polis massis ukontrolo zrdam da kuponebis hairikdan bechdvam kveqanashi rekordoli inflatsia gamoiqvia. 1913 tsals ki inflatsiis done 15000% miaghtia, rats imas nishnabs rom produktsia faktobrivat saatobrivat zvirdeboda. 1914 წლისთვის ინფლაცია 6000%-ამდე შემცირდა, თუმცა ის სოფლოში მაინც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი იყო. საერთო ჯამში დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 1994 წლის ბოლომდე საქართველოს ეკონომიკის მოცულობა 68%-ით დაეცა. შედარებისთვის გეტყვით, რომ მეორე მსოფლიო ომში დამარცხების შემდეგ გერმანიის ეკონომიკა დაახლოებით 60%-ით შემცირდა, ანუ 95 წლისთვის საქართველო იმაზე უარეს მდგომარეობაში იყო, ვიდრე ომში გაპარტახებული გერმანიის ეკონომიკა. 1995 წელი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველი ფისკალური წელია, როდესაც ქვეყნის ეკონომიკა არ შემცირდა და პერიოდით 2.6%-ით გაიზარდა. სწორედ ამ წელს მიმოქცევაში ჩაეშვა ახალი ეროვნული ვალუტა, ქართული ლარი. ამოქმედდა ახალი სტანდარტის მონეტარული პოლიტიკა და პირველად დამტკიცდა სრული სახელმწიფო ბიუჯეტი. სამოქალაქო ომის დასრულებამ, ახალი მონეტარული სისტემის ამოქმედებამ და ცენტრალიზებული ხელისუფლების ჩამოყალიბებამ ქვეყანას განვითარების საშუალება მისცა. 96-97 წლებში ეკონომიკა საშუალოდ 10%-ით იზრდებოდა და ეს იყო დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველი შემთხვევა, როდესაც მთლიანი შიდა პროდუქტი ორნიშნა მაჩვენებლით გაიზარდა. ამ პერიოდში ინფლაციის დონე 47%-ამდე შემცირდა, რაც ქართული სტანდარტებით დაბალი მაჩვენებელი იყო. 1998 წელს აზიის ფინანსური კრიზისი დაიწყო, რომელმაც განსაკუთრებით დააზარალა რეგიონის ქვეყნები, მათ შორის რუსეთიც, რომელიც საქართველოს მთავარი სავაჭრო პარტნიორი იყო. ამ პერიოდში რუსეთს ობლიგაციებზე დეფოლტის გამოცხადებაც მოუწია. რეგიონში გავარესებული ვითარების ფონზე საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპი შენელდა და 1998 წლიდან 2000 წლამდე საშუალო ზრდის მაჩვენებელმა 2.5% შეადგინა. ამ პერიოდში მკვეთრად გაუფასურდა ეროვნული ვალუტაც, ინფლაციის დონე კი 11%-ამდე გაიზარდა. 2001 წლიდან საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტრაექტორიას დაუბრუნდა და 2003 წლამდე არაერთი სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტის დაწყება გახდა შესაძლებელი. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი კი ბაქო-თბილისი ჯეიხანის მილსადენი იყო, რომელიც დღემდე რჩება ქვეყნის ერთ-ერთ უმსხვილეს ინფრასტრუქტურულ პროექტად. 2003 წელს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად ბიუჯეტის შემოსავლები მილიარდ ლარს გადასცა. გარდა ამისა, ქვეყნის ეკონომიკა 11.2%-ით გაიზარდა. მიუხედავად პოზიტიური ცვლილებებისა, ქვეყანაში კვლავ აქტუალური იყო კრიმინალის, კორუფციისა და ნეპოტიზმის პრობლემა. გარდა ამისა, რეგიონები და სოფლები ფაქტობრივად არ ვითარდებოდა. ელექტროენერგიის, გაზისა და წყლის მიწოდება კი არასტაბილური იყო, რაც ქარხნებისა თუ საწარმოების ოპერირებას შეუძლებელს ხდიდა. 2003 წლის ნოემბრისთვის საზოგადოებაში არსებული პოლიტიკური და სოციალური პროტესტი ფაქტობრივად შეუჩერებელი იყო, ქვეყანა კი ცვლილებებს მოითხოვდა. მასშტაბური გამოსვლებისა და საპროტესტო აქციების კულმინაცია კი 23 ნოემბერი იყო, როდესაც პრეზიდენტი ედუარდ შევარდნაძე გადადგა. ვარდების რევოლუცია საქართველოს ისტორიაში ყველაზე მკვეთრი ეკონომიკური ზრდა მოყვა. ამ პერიოდში ქვეყანაში არაერთი რადიკალური რეფორმა გატარდა და მნიშვნელოვნად შემცირდა კრიმინალისა და კორუფციის დონე. კახა ბენდუქიძის თაოსნობით გაუქმდა 100-ზე მეტი სახელმწიფო გადასახადი და რეგულაცია. ბიზნესის კეთება მნიშვნელოვნად გამარტივდა და ეს ყველაფერი საერთაშორისო რეიტინგებშიც აისახა. უმოკლეს დროში საქართველოს ბიზნესის კეთების კუთხით მოწინავე სახელმწიფოების სიაში აღმოჩნდა. ამ ყველაფერმა კი ეკონომიკური ზრდას შეუწყო ხელი. სოფლიოს მასშტაბით მიმდინარე ეკონომიკური ბუმისა და ადგილობრივი რეფორმების ფონზე 2003 წელს საქართველოს ეკონომიკა 11.1%-ით გაიზარდა. 2004 წელს ზრდა 5.8% იყო. 2005 და 2006 წლებში მთლიანი შიდა პროდუქტის მატების საშუალო მაჩვენებელი 9.5% იყო. 2007 წელს კი დამოუკიდებელი საქართველოს არსებობის ისტორიაში რეკორდული 12.6%-იანი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა. ამ პერიოდში მკვეთრად იკლო უმუშევრობის დონემაც, ქვეყნის მასშტაბით კი არაერთი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. 2007 წელს ქვეყანაში $2 მილიარდის პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა, რაც ასევე რეკორდული მაჩვენებელი იყო.
2008 წელი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი უმძიმესი პერიოდი. ამ დროს მსოფლიოში ფინანსური კრიზისი დაიწყო. აგვისტოში კი საქართველო რუსეთის წინააღმდეგ ომში აღმოჩნდა. 2008 წელს ეკონომიკის ზრდის ტემპი 2.4%-ამდე შენელდა. 2009 წელს კი მთლიანი შიდა პროდუქტი 3.6%-ით შემცირდა. სწორედ ამ წელს საერთაშორისო თანამეგობრობამ საქართველოს 4 მილიარდი დოლარის დახმარება და შეღავათიანი კრედიტები გამოუყო, მაგრამ მიუხედავად ამ დახმარებისა, ომ გამოვლილ ქვეყანაში ინვესტიციების მოცულობა 58%-ით შემცირდა. ექსპორტის მოცულობამ კი 24%-ით იკლო. 2010 წლიდან საქართველო ისევ დაუბრუნდა ეკონომიკური აღმასვლის ტრაექტორიას და ამ წელს მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა 6.2%-ით გაიზარდა. პარალელურად იმატა უცხოური ინვესტიციების მოცულობამაც, მაგრამ უმუშევრობის დონე 27%-ამდე გაიზარდა, რაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ცუდი შედეგია. ამ დროს ინფლაცია 8.5%-ის ფარგლებში იყო, რასაც თან ერთვოდა ეროვნული ვალუტის გაუფასურებაც. 2011-2012 წლებში ეკონომიკის მოცულობა საშუალოდ 7%-ით იმატებდა. ზრდაში მნიშვნელოვან როლს ასრულებდა უცხოური დახმარებები და კრედიტები. ამ პერიოდში ბიუჯეტის დეფიციტი საკმაოდ მაღალი იყო. მთავრობა დეფიციტური ხარჯით ეკონომიკური ზრდის ტემპს ავაღლებდა. შედეგად სახელმწიფო ვალი 9 მილიარდ ლარამდე გაიზარდა. ამ დროს უცხოური ინვესტიციები საშუალოდ მილიარდი დოლარის ფარგლებში იყო. რაც შეეხება საგარეო ვაჭრობას, ექსპორტის მოცულობა წლიურად 29%-ით იმატებდა. ძირითადი სექტორებიდან ყველაზე მაღალი ტემპით მშენებლობა, ვაჭრობა, საფინანსო საქმიანობა, სასტუმროებისა და რესტორნების ბიზნესი იზრდებოდა. ამ დროს შემცირდა სოფლის მეურნეობის სექტორიც. 2013 წლიდან საქართველოს ისტორიაში ახალი ეპოქა იწყება, რომელიც ხელისუფლების სრულებასთანაა დაკავშირებული. ახალმა მართვა გუნდმა ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკის გადახედვა დაიწყო. შეაჩერდა არაერთი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი. ამის გამო მშენებლობის სექტორის მოცულობა ერთ წელიწადში მთელი 10%-ით შემცირდა. გარკვეულობის პირველ წელს თან დაერთო პოპულისტური სენტიმენტებიც. მთავრობამ ხნათვესვის ვაუჩერების დარიგება დაიწყო, რის ხარჯზეც სოფლის მეურნეობის სექტორი 11%-ით გაიზარდა. მართალია, სოფლის მეურნეობის განვითარებაში ცუდი არაფერია, თუმცა ამ სექტორის განვითარება ბიუჯეტის ხარჯზე ნამდვილად არ უნდა ხდებოდეს. მემარცხენე ცენტრისტული ეკონომიკური რეფორმების გატარების გამო საქართველოს განვითარების ტემპი შენელდა. 2013 წელს ეკონომიკურმა ზრდამ 3.6%-ი შეადგინა. 2013 წელს კი ეს მაჩვენებელი 4.4%-ი იყო. 2015-ში მთლიანი და პროდუქტის ზრდის ზონე 3%-ამდე შენელდა. 2016 წელს კი ზრდის ტემპი 2.9%-ამდე დაეცა. ამ პერიოდის განმავლობაში უცხოური ინვესტიციების საშუალო მოცულობა 1.5 მილიარდი დოლარის ფარგლებში იყო. ინფლაცია საშუალოდ 3.7%-ის ფარგლებში მერყეობდა, რაც ევროპული ბანკის მაკროეკონომიკური პოლიტიკის იყო გამპირობებული. აღსანიშნავია, რომ 2013-დან 2016 წლამდე მკვეთრად გაუფასურდა ევროპული ვალუტა, რაც შემცირებული საგარეო შემოსავლებით იყო გამპირობებული. მიუხედავად იმისა, რომ საქართველო დღემდე რჩება ბიზნესის კეთების სიმარტივის კუთხით ერთ-ერთ მოწინავე ქვეყანად, მსხვილი კომპანიები და საერთაშორისო ინვესტორები მაინც თავს იკავებენ ქვეყანაში თანხის დაბანდებისგან, რაც არასათანადო სასამართლო სისტემით და კორუფციითაა გამპირობებული. უნდა აღნიშნოს, რომ 2014 წელს 27 ივნისს ბრიუსელში ხელი მოეწერა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების შეთანხმებას, რომელიც საქართველოს არსებობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ხელშეკრულებაა. 2017-დან 2019 წლამდე საქართველოს ეკონომიკა საშუალოდ 4.9%-ით იზრდებოდა, რაც წინასწარებთან შედარებით ნამდვილად უკეთესი შედეგი იყო. საქართველოს ინერციული ზრდა 2020 წელს დასრულდა, როდესაც მსოფლიოში პანდემიამ დაისადგურა. ამ წელს ქვეყნის ეკონომიკა 6.8%-ით შემცირდა, რაც ლოკდაუნებითა და კოვიდ რეგულაციებით იყო განპირობებული. ამ პერიოდში მკვეთრად გაიზარდა ინფლაციის დონე, რომელმაც 10%-იან ნიშნულს გადააჭარბა. 2021 წელი ეკონომიკის აღდგენის პერიოდია. ამ დროს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის მაჩვენებელმა 10.5%-ს მიაღწია, რაც უმეტესწილად საბაზო ეფექტით, ანუ წინა წელს დაფიქსირებული ნეგატიური შედეგით იყო განპირობებული. 2021 წელი საქართველოს ისტორიაში მაღალი ინფლაციითა და უჩვეულოდ მკაცრი მონეტარული პოლიტიკით იყო გამორჩეული. ეს ტენდენციები გაგრძელდა 2022 წელსაც, როდესაც ეროვნული ბანკის რეფინანსირების განაკვეთი ძირითადად 11%-ს შეადგენდა.
ინფლაცია კი ისევ ორნიშნა ნიშნულზე რჩებოდა. Გარდა ამისა, 2022 წელი კიდევ ერთი ფაქტორითაა გამორჩეული. რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების ფონზე ქვეყანაში მკვეთრად გაიზარდა რუსი მიგრანტების ნაკადი, რამაც უძრავი ქონება რეკორდულად გააძვირა სამომხმარებლო ფასების ზრდა გამოიწვია და ტურისტული შემოსავლების მატებას შეუწყო ხელი. საბოლოო ჯამში 2022 წელი 10.1%-იანი ეკონომიკური ზრდით დაიხურა, რისი განმაპირობებელი მთავარი მიზეზიც სწორედ მიგრაციული ტალღა იყო. 2022 წელს საქართველოს ისტორიაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა. ქვეყანამ ევროპული პერსპექტივა მიიღო და მთავრობას ევროკავშირის მხრიდან 12 პუნქტიანი სამოქმედო გეგმაც განესაზღვრა, რომელიც კანდიდატის სტატუსის მოპოვების წინაპირობად დასახელდა. 2023 წლის ბოლოს კი ქვეყანამ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღო. გასული 33 წლის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკა ნამდვილად არ ერთგვაროვნად იზრდებოდა. ქვეყანას ჰქონდა როგორც აღმავლობის, აგრეთვე კვეთრი დაღმასვლის პერიოდები. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში 4 ძირითადი პერიოდი შეგვიძლია გამოვყოთ. პირველია 91 წლიდან 95 წლამდე პერიოდი, როდესაც ქვეყნის ეკონომიკა ჯამში 68%-ით შემცირდა. ამის შემდეგ მოდის სამი ძირითადი ეპოქა. 95 წლიდან 2003 წლამდე საქართველოს ეკონომიკის მოცულობა მაგალითად 1.9 მილიარდი ლარიდან 7.8 მილიარდ ლარამდე გაიზარდა, რაც მატების 63%-იანი მაჩვენებელია. ვარდების რევოლუციის შემდეგ, ანუ 2004 წლიდან 2012 წლამდე პერიოდში მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა 17.8 მილიარდიდან 30.9 მილიარდამდე მოიმატა, რაც ზრდის 70%-იანი მაჩვენებელია. მოქმედი ხელისუფლების პერიოდში, ანუ 2013 წლიდან 2022 წლამდე პერიოდს თუ ავიღეთ, საქართველოს ეკონომიკის მოცულობა 30.4 მილიარდი ლარიდან 45.1 მილიარდ ლარამდე გაიზარდა, რაც მატების 45%-იანი მაჩვენებელია. თუ კი ეკონომიკური ზრდის პროცენტულ მაჩვენებლებით შევაფასებთ, ქართულ ოცნებას თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ყველაზე ცუდი შედეგი აქვს. საქართველოს მთავრობისთვის ყველაზე ხელსაყრელი პერიოდი, რაც არ უნდა უცნაური იყოს, რუსეთ-უკრაინის ომს ემთხვევა, რაც მიგრანტების შემოდინებით გამოწვეული ეფექტით იყო განპირობებული. მართალია, ეს ეფექტი ახლა უკვე თითქმის მილეულია, თუმცა ქვეყნის ეკონომიკა მაინც განაგრძობს ზრდა განვითარებას. თავარი გამოწვევა, რომლის წინაშე ამჟამად ჩვენი ქვეყანა დგას, მთავრობის მხრიდან საგარეო კურსის ცვლილებას და პარლამენტში ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღებას უკავშირდება. ამ გამოწვევების მიუხედავად, ჩვენი ისტორიაც ხატყობს, რომ ქართველ ერს ყველანაირ სირთულესთან შეუძლია გამკლავება და ბრძოლა ნამდვილად შეგვიძლია მომავალი კი და ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენია. ხალ პარლამენტის უკანა შესასვლელთან 12 საათზე საპროტესტო აქცია დაგეგმილი. რუსული კანონის წინააღმდეგ დემონსტრაციის შესახებ ინფორმაციას დაფიონი ავრცელებს. მეორე აქცია ასევე დაგეგმილია 28 მაისს პარლამენტთან 17 საათზე. პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ ბოლო წლების ტრადიცია დაარღვია. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით საზეიმო მიღება, რომელიც რამდენიმე წელია იმართება, წელს არ ჩატარდა. რატომ არ გამართა საზეიმო მიღება 26 მაისს? მთავრობის ადმინისტრაციაში უკპასუხობენ, რომ დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებული მიღება არ გამართა იმ მიზეზით, რომ ფორმატი, რომლითაც ის წინა წლებში იმართებოდა, სავარაუდოდ გადაიხედება და შეიცვლება. საერთაშორისო სასაქონლო ბირჟაზე ხორბლის ფასი მკვეთრად იზრდება. ერთვიან პერიოდში ბუშელი ხორბლის ღირებულება 15%-ით მოიმატა და 7 დოლარი შეადგინა, რაც გასული წლის აგვისტოს შემდეგ დაფიქსირებული უმაღლესი მაჩვენებელია. თევზჭერის წესები მკაცრდება. რიგ შემთხვევებში იზრდება ჯარიმები, გარკვეულ შემთხვევებში კი კანონს ისეთი მუხლები ემატება, რომლებიც აქამდე საერთოდ არ არსებობდა. კანონპროექტის თანახმად კოდექსს ემატება მუხლი, რომელიც თევზჭერის იარაღის სამოქალაქო ბრუნვას აწესრიგებს. კერძოდ, ამ მუხლის პირველი ნაწილი არეგულირებს სამოქალაქო ბრუნვაში დაშვებული თევზმიმზიდი ელექტროშოკური მოწყობილობების მართლსაწინააღმდეგო შეძენის, შენახვის ტარების გადაცემისა და გასხვისების შემთხვევებს. ჯარიმა 1000 ლარის ოდენობით განისაზღვრა. მაშინ რა ხდება დღეს მსოფლიოში? ეს არის ერთ-ერთი კითხვა, რომელსაც საქმიან საღამოში როგორც წესი ყოველდღურად ვსვამთ და დღევანდელი საქმიან საღამოს ეს სეგმენტი უნდა დავიწყოთ ჩინეთზე საუბრით, რომელმაც მიიღო ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება ქვეყნის მთავრობის ოფიციალური პეკინისა თუ ოფიციალური ბეიჯინგის გადაწყვეტილებით შეიქმნა ქვეყანაში 47.5 მილიარდიანი საინვესტიციო ფონდი, რომელიც დაეხმარება ჩინურ კომპანიებს იმაში, რომ შექმნან ქვეყნის შიგნით ისეთი წარმოება მიკროჩიპებისა და ნახევარგამტარების, რომ ჩინური კომპანიები
ქვეყნები აღარ იყვნენ დამოკიდებული არც ამერიკის შეერთებულ შტატებზე, არც ირიბად ტაივანზე, არც ევროკავშირზე და საერთოდ არც ერთ მოთამაშეზე, რომელიც არსებობს პლანეტაზე, რადგან თუ ეს მოთამაშეები ჩინეთს ასანქცირებენ, რასაც ყოველდღიურად ხედავთ ფაქტობრივად, სი ძინპინი ხედავს ამასაც და მიიჩნევს, რომ მოკლედ ჩინეთი, რომელიც სწრაფად მზარდი ქვეყანაა, უნდა განავითაროს ჩიპების წარმოება თავისი, რათა დომინაცია ჰქონდეს არამხოლოდ მაგალითად ელექტრომობილების მიმართულებით, რაც სი ძინპინის ერთ-ერთი ესეთი ხედვის ნაწილია, არამედ მათ შორის ჩიპების წარმოების მიმართულებითაც, სადაც ჩინეთს ნამდვილად აქვს ტექნოლოგია. მოკლედ 344 მილიარდი იუანი, ანუ დაახლოებით როგორც ვთქვი, 57.5 მილიარდი დოლარი არის დაახლოებით მოცულობა იმ ფონდისა, რომელიც შეადგინა როგორც ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ანუ ბიუჯეტიდან გამოიყოფა ეს ნახები, პლუს რამდენიმე ბანკმა და კომპანიამ გამოყვეს, მაგრამ ეს ბანკები და კომპანიები, როგორც ვიცით, ასევე არის სახელმწიფო საკუთრებაში, როგორც ფაქტობრივად ყველაფერი დიდი, რაც შეიძლება იყოს ჩინეთში, დიდიც და პატარაც, მათ შორის საერთოდ ბიზნესი არის ჩინეთის კომუნისტური პარტიის საკუთრებაში თუ არა ძალიან დიდი კონტროლ ქვეშ. ამ სიახლეს დადებითაც შეხვდნენ ჩინური კომპანიები. SMIC არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებელი მსოფლიოში, რიგით მესამე არის ის ბაზრისელით, მასზე 6%-იანი წილი მოდის მიკროჩიპების და ნახევარგამტარების გლობალური ბაზრის და ჩინეთში ნუ ის უდიდესი მომწოდებელია 8%-ით იმატა მისი აქციების ღირებულებამ. Huahong Semiconductor-ის ფასებმა კი ლამის 10%-ით იმატა, რაც ნუ პირდაპირ უკავშირდება იმას, რომ ძალიან დადებითად განაჭყდნენ ეს ინვესტორები ჩინეთის ხელისუფლების გადაწყვეტილების მიმართ, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ის სანქციები, რომლებიც დააწესა უკვე არაერთ გზის დონალდ ტრამპმა და შემდეგ ჯო ბაიდენმა, უკვე გარკვეულწილად შედეგებს იმკის ჩინური კომპანიებისთვის. ამდენად აქ სანქციებთან საინტერესოც არის, რომ სანქციები არ არის მხოლოდ ამერიკის მხრიდან, აქ რა თქმა უნდა ტაივანის უნდა გავითვალისწინოთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთს პრეტენზია აქვს რა თქმა უნდა ტაივანის ფლობაზე, ფაქტია, რომ ტაივანი მაინც გარკვეულწილად დამოუკიდებლობას ინარჩუნებს და ტაივანს ძალიან მარტივად შეუძლია, რომ ჩინეს შეუზღუდოს ჩიპების მიწოდება, ხოლო თუ კი არ გაქვს ჩიპები, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვერც ერთ თანამედროვე ტექნოლოგიას უბრალოდ ვერ აწარმოება. ამის გარეშე კი ჩინეთი ნამდვილად წარმოუდგენელია. აქვე დავამატებ, რომ უდიდესი კომპანია, რომელზეც მოდის 63% გლობალური ბაზრებისა, არის სწორედ ტაივანური. ტაივანში დაფუძნებული TSMC, კი ბატონო. აქვე ჩინეთთან დაკავშირებით კიდევ ერთი სიახლე ისმის, ეს არის უფრო მეტად Alibaba-სა და AliExpress-ის მხრიდან, რომლის სახეს გახდა პლასაცუს კარგად ცნობილი ფეხბურთელი დევიდ ბეკემი, რომელიც ინტერ მაიამის მოსახლეობად მფლობელია, ხოლო თავად ინტერ მაიამი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასაქმევს ლიონელ მესის, რომელიც ალბათ პლანეტის შეიძლება ითქვას, რომ ალბათ ყველაზე პოპულარული ადამიანია, ალბათ ყველანაირი საზომით. ბეკემის შერჩევას საკმაოდ მარტივი მიზეზი აქვს. პირველ რიგში ეს არის, რა თქმა უნდა, ჩემპიონატებზე Alibaba-სა და მისი ასე ვთქვათ, პორტფელის წარმოჩინება, სადაც მათ სჭირდებათ ნამდვილად ისეთი სახე, რომელიც ცნობილი არის არა მარტო აზიაში, არამედ რა თქმა უნდა ევროპისა და ამერიკის რეგიონშიც, და ესეთი იდეალური პიროვნება გამონახეს სწორედ ბექემი და თანაც აქ უნდა გავითვალისწინოთ, რომ AliExpress-ის კონკურენტები ტემუ და შინი არიან ძალიან გააქტიურებულები ციფრულ აქტივებში. საქართველოში ტემუ ძალიან გააქტიურებული. საქართველოში ნამდვილად ხედავთ უკვე ამ ტალღას და ამის ფონზე რა თქმა უნდა AliExpress სჭირდება საპასუხო ომეგა ინფლუენსერი, შეგვიძლია ვთქვათ, რა თქმა უნდა მილიონობით მცირე ზომის ინფლუენსერის დაქირავებაში დიდად აზრი უკვე აღარ არის, რადგანაც ტემუს და შინს ამ მიმართულებით ვეღარ ავინაჯობებს, მაგრამ სხვა გზას ირჩევს AliExpress-ი, მართალია უფრო ძვირიან გზას, მაგრამ შესაძლოა უფრო ეფექტიანიც აღმოჩნდეს. თანაც მოდის ევროპის ჩემპიონატი, სადაც განსაკუთრებით აქტიურობენ ჩინური კომპანიები, იქნება ეს Alipay, BYD, Hisense, Vivo, ყველა ეს კომპანია არის სპონსორი და მათ შორის AliExpress-ის არის ერთ-ერთი სპონსორი ამ ჩემპიონატის. მოკლედ, სადაც საუბრობთ საინტერესო გადაწყვეტებზე და მილიარდერებზე და მათ ქონებაზე, უნდა ვახსენოთ Elon Musk-ი, რომელიც უკვე წლებია ითხოვს იმას, რომ Tesla-მ გადაუხადოს მას არც მეტი, არც ნაკლები 56 მილიარდი დოლარი ანაზღაურების სახით. არა დივიდენდის, არამედ ანაზღაურების სახით. კი, და ამას თავიდან ითხოვდა ჩვეულებრივად, ეს გადაწყვეტილება არ მიიღო არავინ, მოგვიანებით სასამართლომაც კი მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება, რომ ეს აბსურდული თანხა არ უნდა გადაუხადონ Elon Musk-ს, რადგან ის მას არ ეკუთვნის, და მოკლედ საბოლოო ჯამში სიტუაცია მივიდა იქამდე, რომ უნდა გადაწყვიტოს Tesla-ს აქციონერთა კრება, ნამდვილად ეკუთვნის თუ არა Elon Musk-ს 56 მილიარდი დოლარი ანაზღაურების სახით. თუ ეს მოხდა, აქვე ვიტყვი, რომ ეს არის კორპორაციული ამერიკის შეერთებული შტატების და შესაბამისად პლანეტის ისტორიაში იქნება ეს ყველაზე დიდი ანაზღაურების პაკეტი, რომელიც ალბათ მომდენო დეკადების განმავლობაში სულ მცირე რთულია მას აჯობო, რადგან უბრალოდ ამ ხალხ თანხებს არიხდება 56 მილიონი. კი ბატონო, ნებისმიერ დიდი კომპანიის CEO-ს აქვს მაგალ ანაზღაურება, მაგრამ 56 მილიარდი საქართველოს ბიუჯეტს ორჯერ აღემატება, ასე რომ ეს ძალიან მთლიანში და პროცესში თანაც ადამიანი, როდესაც არის ამ დროს shareholder-ი, ანუ თავად არის აქციონერი, საკუთარ თავს უხდის ჯიბიდან
Elon Musk-ის ხელოვნური ინტელექტის კომპანია XAI, რომელიც მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანმა OpenAI-ის და ChatGPT-ის Google-ის Gemini-ის კონკურენციისთვის გასაძევად შექმნა, 6 მილიარდის ინვესტიცია მოიზიდა. ამ საინვესტიციო რაუნდის შედეგად, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს როგორც Andreessen Horowitz-ისა და Sequoia Capital-ის მსგავსმა ვენჩურულმა ფონდებმა, ასევე საუდის არაბეთის პრინცმა Al-Walid bin Talal-მა, რომელსაც Elon Musk სხვა პროექტებში ჩაუტვია ინვესტიცია, კომპანია 18 მილიარდ დოლარად შეფასდა. ამ დროისთვის XAI-ის მთავარი პროდუქტი დიდი ენობრივი მოდელია სახელწოდებით Grok AI, რომელიც X-ის იგივე Twitter-ის მონაცემთა ბაზას ეფუძნება. ანუ მიმდინარე სიახლეების გადამუშავების საკითხში Grok-ის სისტემა უფრო ეფექტიანია ვიდრე ChatGPT-ის. ამასთან Grok AI-ის ერთ-ერთი უპირატესობა მისი ხასიათია, რადგან ხელოვნური ინტელექტის კოჩი მნიშვნელოვანი როლი იუმორს უკავია. Elon Musk-ის მიერ ხელოვნური ინტელექტი დაინტერესება უცნაური სულაც არ არის. პირიქით, მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანისა და AI-ის ურთიერთობა მრავალი წლის წინ დაიწყო, რასაც Elon Musk-ი OpenAI-მდე მიიყვანა. საქმე ისაა, რომ Elon Musk-ი ChatGPT-ის შემქმნელი OpenAI-ის თანადამფუძნებელი და ერთ-ერთი პირველი ინვესტორი იყო, მაგრამ დაფუძნებიდან 3 წლის შემდეგ Elon Musk-სა და კომპანიის მენეჯმენტ შორის ურთიერთობა დაიძაბა, ხოლო მილიარდერმა კომპანია დატოვა. შეგახსენებთ, რომ Elon Musk-ი მსოფლიოს რიგით მესამე უმდიდრესი ადამიანია, რომლის ქონებას ამერიკული Bloomberg-ი 191 მილიარდ დოლარად აფასებს. წლის დასაწყისიდან დღემდე მილიარდერის ქონება 38 მილიარდი დოლარით არის შემცირებული. აი ესეთი იყო 27 მაისის საქმიანი საღამოჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ ეოდება თელარა გელანტია საავტორო გადაცემა წერტილი. BMG-ის დილის ეთერ სხვა ტრადიციულად საქმიანი დილა დაიწყებს, რომლის დასრულების შემდეგ აუცილებლად უნდა უყუროთ ქალების ნარატივს. ხვალ დღის მთავარ ამბებს საქმის კურსი გაგაცნობთ, სამუშაო დღეს კი ტრადიციულად საქმიან საღამოში შევაჯავართ. ამ მშვიდობის და დროებით. მომავალ შეხვედრამდე.